سيمانداديان سكوتينا مشاوري رومليس برزيدنتيس ادمين ريزيدنسياشي ينخبودا مخلونوبيس ساسخليشي دابروندا ميس ارتيتي تيلو ارتيتي ميزيزي اريس ايس روم ارتيتي تيلو اريس دازيانيبولي پروسيشي چارتوليا كولتوري سامينيستروس جنرالوري انسپكتسيا ادمیتراتوس გადაცემული იქნა 5 ნახატი დროებითი გამოფენისათვის. გაფორმდა შესაბამისი ბრძანება, გაფორმდა შესაბამისი მიღება ჩაბარების აქტი და ამ ორი დოკუმენტით განისაზღვრა ის ვადა, რომლითაც ეს ნახატები დროებით გადმოცემული იქნა პრეზიდენტის ადმინისტრაციისათვის. ორი წლის იყო გათვალისწინებული ეს ვადა, რომელიც ამოიწურა 2022 წლის დეკემბრის თვეში. მიღება ჩაბარების აქტში, რომელსაც ხელსაწყოს ადმინისტრაციის წარმომადგენელიც, როცა გადმოეცა მათ ნახატები, ის გარკვევით წერია, რომ ვადის ამოწურვისთანავე დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს ნახატების უკან დაბრუნება. პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან შემოსული იქნა წერილი ვადის გაგრძელებასთან დაკავშირებით. ხელოვნების სასახლის წარმომადგენლები მოვიდნენ გათვალისწინებული წესების მიხედვით და მოხდნენ მონიტორინგი ამ ნახატების, ანუ მათი დაცულობა იქნა შესაძლებელი. აღმოჩნდა, რომ ერთი ნახატი არის დაზიანებული, ანუ პატარა ნახევრის სახით აქვს დაზიანება, ხოლო ორს აღენიშნებოდა ანაქერცვილი. ეს ყველაფერი ითვალისწინებს ისევ და ისევ იმ წესების გათვალისწინებით ამ ნახატების დაბრუნება სამუზეუმო სივრცეში და მისთვის რესტავრაციის ჩატარებას. რა შეეხება ამ ნამუშევრების დაზიანებას, ნამუშევრებმა საქართველომდე ძალიან დიდი გზა გამოიარა. ისინი თავის დროზე დასაწყობებული იყო ნიუ-იორკში, უბრალოდ ამერიკაში, ამერიკიდან ჩავიდა პარიზში, პარიზიდან ჩამოვიდა საქართველოში, იყო ორ სხვადასხვა სივრცეში ექსპონირებული და აი ამ ათეულობით ნამუშევრიდან მხოლოდ 5 ნამუშევარი შეირჩა ხელოვნების სასახლის მიერ ჩვენთან გამოსაფენად. შესაბამისად ის დაზიანებები ის ცირედი დაზიანება, რომელიც ვერ ვიტყოდი, რომ რაღაც განსაკუთრებულ მნიშვნელობას წარმოადგენს, ვერ დგინდება, როდის იქნა მიყენებული ნამუშევრისთვის ჩვენთან, თუ ზოგადად დაზიანებული მოვიდა ჩვენ სასახლეში. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ბრალდებები, რომლებსაც ჩვენ ახლა ვადევნებდით თვალს დღეს გაჟღერდა სამინისტროს მხრიდან, მიჩვეულები ვართ.